MM გვწერს, რომელი კერძის კეთება უნდა ისწავლოს ბიჭმა გოგოს გასაოცებლად? რაც გოგოს უყვარს. ბიჭო, იცი რო ხო, ჯერ ესეთი გოგოს გააჩნია ხა, ყველა გოგოს ერთ და იგივე კერძი არ მუშაობს, მაგრამ იცი რა, ზოგადად მე ვურჩევ ხოლმე ეგრე, რომ ერთი კარგი საუზმე უნდა იცოდე. ანუ ეს არის კარგი ფანგული ტოსტი, იგივე ყიყილი ოღონდ ისეთი რომ აი ტკბილი ვარიანტი ყიყილი იყოს თავის შოლოებით, მარწყვებით და რაღაცებით და კრემი მარტივი, აი ნაღების ამოყვანა შაქართან ერთად ეგ უნდა შეგეძლოს და ფორთოხლის წვენი. ოზიშვილი. აა დავრჩით უყნაურებელი ხალხი. ბიჭო, არა, რას ვიძახი, რომ ნუ ნაღების ამოყვანა. ეგრეც ეხლა ანუ ეგეთი კარგიც არ არის კაი, უკეთესი. წვენს გატეხებ იმიტომ ვუხსნ მაგას. ეს უკეთესია რომ მიხვდეს რომ ეს ჯობია. ნაღები ამოიყვანა რატომ სხვანაირად. ეხა და ნაღების ამოყვანა, კაცო ნაღების ამოყვანა არ შეუძლია. ნაღები ყველას ამოკლავს ცხოვრების რაღაც ეტაპზე რა. რაღაც ეტაპზე. ბიჭო. აი ეს ამას. კაი, მაშინ grilled cheese რა. ყველაზე მარტივი არის. ორი კარაქი და შინ ანუ ხო ტოსტი რა, ყველამ თუ ყველი შიგნით რა. ბიჭო, კვერცხი რო შეწვა კარგად. კვერცხი არ არის კაი საუზმისთვის გოგოსთან ერთად, იმიტომ რომ რა ქვია. კვერცხი ყიყლი ყვა რა ჯანდაბაა, კვერცხი არ არის. ყურთან ერთად და თან ტკბილი თქო რა, მე კვერცხს თავისებური სული ყიყლი ხო ტკბილი? ფრანგული ტოსტი, ფრენჩ ტოსტი დაუძახე. გემრიელი გამოდის კაცო. ტკბილი? კი, ძალიან. ჯერ კვერცხში ცოტა შაქარი. ხო, მე ძალიან გაართულე, მე ძალიან გაართულე მე. კაი. ერთი დესერტი გინდა მარტივი ისწავლო რაღაც ძალიან და ეგ შეიძლება იყოს აი რა ვიცი ჩიზკეიკი მართლა ყველაზე მარტივი არა მართლა რა და ისეთია რომ რაც ანუ რასაც იქნება შიგნით შეურევ გემოებს განსხვავებულს და ყველა ვარიანტში კაი გამოდის რომ თუ ბაზა იცი ჩიზკეიქს რო ხო უნდა რომ მე მაცივარი და რაღაც არა ხო მაგრამ ნუ ხო თუ დეძე გამზადებ რა. დეძე თუ პატიჟები გოგოს უეჭველი წინასწარ უნდა გააკეთო? აბა რა ეხლა დიდად გააკეთე. არა თან მანდ რა იცი აი ეხლა გოგოსთან თუ შენ უკეთებს საჭმელს უკვე რაღაცა ურთიერთობა გაქვს ანუ ეხლა მოვიდა შენთან სახლში და ანუ მე მოკლედ რისთვის უნდა მიწერეთ რა გადაგა რა უნდა რომ მიიღოს მაგის სანაცვლოდ და ეგ ის იგივე ტიპია კუნი რო გააკეთა რა ანუ იმან არ იმუშავა და არა კი ის კეთების პროცესს თუ დააყურებინო რა ეხლა 3 საათი მერე მაცივარში შევდე ძალიან ის არის რა. აი უცებ გაიკეთებ აი არა ეხლა ყველა სცენარი როგორია? შენ ტოსტი რაც თქვი მალე კეთებ. მოვიდა შენ სტუმრად ანუ უკეთებ მთავარ კერძს მაგალითად რაღაცა ხორცი და რაღაც შეიძლება ბოსტნეული რაღაც ეგეთი იყოს ესე დაბალანსებული და დესერტს აკეთებ. იმას ინახავ მაცივარში ჭამ მთავარ კერძს მერე ნა და მერე დესერტი მორჩებით ყველაფერს. ნა რა იყო? მოიცადა. ერთად დაკვრა ინსტრუმენტებზე. ხო და ეგ ინსტრუმენტებზე დაკვრა არ ჯობია ჯერ და მერე ჭამა? კი. მე ჭამა გაკეთება მურტალი. მერე გაკეთება მერე გაკეთების ტრაკი აღარ გაქვს. მაგრამ დესერტი დაგვხდება მერე. ჯერ იმას უნდა ეტყნავრო და მერე იმას. ხო და იქ ის არის რომ რთული. მაგიტო ჯობია რომ იმის მერე უკვე ენერგია გინდა რა, მალე მიიღო და მერე ბოლოს დესერტი რა. ზოგადად პირდაპირ დესერტი ჯობია ხოლმე რა. ნუ გავიცით პასუხი კითხვაზე. დამაკმაყოფილებელი იყო. შედგა.